წარმოებას, საგაზაფხულო სამუშაოების, ისე ჯანმრთელობის დაცვის ხელმისაწვდომობას. ოზურგეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის შესასვლელში ცნობილი ქორეოგრაფის ჯუმბერ, დუნდუას, ვარსკვლავი გაიხსნა. ქორეოგრაფი სახელმწიფო ანსამბლ გურიას ხელმძღვანელია. ვარსკვლავის გახსნას კულტურის მინისტრი ნიკოლაი რურუა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი რამაზ ნიკოლაიშვილი დაესწრნენ. ვარსკვლავის გახსნისადმი მიცვლის აღამოში მონაწილეობა მიიღეს ცნობილმა ქართულმა ქორეოგრაფებმა და სუხიშვილების პირველი თაობის იმოცეკვავეებმა, რომელთან ერთად ჯუმბერ, დუნდუას ეკვავდა. საქართველოს კულტურის მინისტრმა ოზურგეთში სტუმრობისას ცენტრალური ბიბლიოთეკა მოინახულა და ოზურგეთში მიმდინარე არქეოლოგიური გათხრებიც დაათვალიერა. რურუამ ბიბლიოთეკის სამინისტროს მიერ გამოცემული 30-მდე დასახელებელების წიგნი და კომპიუტერები სახელმწიფო თეატრს კი როიალი გადასცა. მინდა ყველას დიდი მადლობა გითხრათ ამ დიდი ბედნიერებისათვის, ამ დიდი საქმის გაკეთებისათვის. ეს დიდი საქმეა, იმიტომ რომ ჩემ შემდგომი მომავალი თაობაა თუ ვინც ყველა იშრომებს, იღვაწებს იმისათვის, რომ მისი ნაშრომი დაფასდება. ეს არის ნამდვილად დიდი ადამიანის დიდი დღე. ძალიან ვიხარია როცა მის ოჯახს, მის ყველა მეგობარს და მისი ანსამბლის ყველა ბავშვს და ვეთქვი მათ, რომ მათ ძალიან გაუმართლათ, რომ ყავთ ასეთი პედაგოგი, როგორც არის ბატონი ჯუმბერ, დუნდუა.